სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმიდისა სულისაითა. უპირველესად ყოვლისა სურს მოგილოცოთ აწინდელი დღესასწაულები, კერძოდ დღეს არის ქართველთა წმიდათა კრება, ესევე ხსენება ათონის წმიდა მთაზე გაბტინებულთა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა და ამასთან რუსეთის მიწაზე გაბტინებულთა ყოველთა და ხსენება ჩვენი წმინდა მამის იოანე შავთელისა. როგორც ცნობილი გამოთქმა ამბობს, ყვამლი უცეცლოდ არ ჩნდება. და გამრავლდა რა ქვეყნიერებაზე განსაცდელები, კონფლიქტები, ომებიც კი, ეგრეთ წოდებული სტიქიური უბედურებები, რომელიც სულაც არ არის სტიქიური, სწორედ ამაზე მინდა დღეს საუბარი. ყველაფერ ამის მიზეზი თავი და თავი არის ჩვენი ადამიანური შეცოდებები. უფრო სწორად იქნება ვთქვათ ადამიანთა შეცოდებები, თორემ ცოდვები არ არის ადამიანური. ადამიანი, პირველი ადამიანები, ადამ და ევა, საიდანაც მოვდივართ, წმინდანებად შექმნა ღმერთმა და არათუ მხოლოდ მათი სული იყო უკვდავი, არამედ თვით სხეულიც კი, რომელიც მანამდის უწინ თიხისაგან მიწისა მოძილა და დაფარა თავისი დიდებით. აი ეს საღვთო დიდება ხდიდა მას უხრწნელსა და უკვდავს. მაშ არაბუნებრივი არის არა ცოდვა, არამედ არა სიწმინდე, არამედ ცოდვა. ადამიანი წმინდანად შეიქმნა. და როგორც უფალი მოგვიწოდებს, წმიდა იყვენით, ვითარცა მე წმიდა ვარ. მაგრამ როგორც ხედავთ, განსაკუთრებულად ბოლო ათწლეულების, საერთოდ ბოლო წლების მდგნებავს თვეების მოვლენები სრულიად საწინააღმდეგოს გვიჩვენებს. ადამიანები სულ უფრო და უფრო შორდებიან ღმერთს, რისი პირველი და უშუალო შედეგია ზნეობის დაკნინება, ადამიანური სახის დაკარგვა, როგორც თქვენ ერში ამბობთ, და ადამიანში მხეცის გაღვიძება. და ეს არ ხდება სპონტანურად, არამედ სრულიად შეგნებულად. გამოწვილვით შეუძლებელია ჩამოვთვალოთ ყველა ეს მოვლენები და გარემოებანი, რასაც ადამიანი მიღავს აწინდელ მდგომარეობაში და რაც როგორც თქვენ ამბობთ ხოლმე, მხოლოდ ჟურნალია იმ საზარელი მოვლენებისა, რომელსაც წმინდა წერილი ჭირის დღეებს უწოდებს თავად უფლის მიერ. აი განსაკუთრებულად ბოლო შემთხვევებში არა მარტო ომები მაქვს მხედველობაში, არამედ ეგრეთ წოდებული ოლიმპიადა, სადაც აბუჩად იქნა აგდებული ქრისტეცა და მისი წმინდა საიდუმლოებანიც, არა მარტო ზიარება კრებსით, ყველა საიდუმლოება, საზოგადოდ ქრისტე და მისი ეკლესია. ეს სრულიად შეგნებულად ხდება ადამიანთა ფსევდოლიბერალური, ანუ უღმერთო ნეოფაშისტური ნაწილი, რომელიც ხელისუფლების სათავეშია გლობალური ხელისუფლების მიერ სწორედ მოყვანილი და მაგათი თავადი არის ეშმაკი, შთამაგონებელი, გნებავს აი ეს პროგრესული აღმოჩენები, მეცნიერული ყველაფერის ბოროტებას ემსახურება. ამაზე ჯერ კიდევ ვთქვათ 300 წლის წინათ წმინდა ნილოს მირომდინარე წინასწარმეტყველებდა, რომელიც ამბობდა, რომ ეს მანკიერი, ესე იგი ეს მეცნიერული ეგრეთ წოდებული აღმოჩენები და წინსვლა, პროგრესი მოუტანს ზნეობრივ დაკნინებას, გაუღმერთუებას და საბოლოოდ წარწმედას ადამიანს. და თუ თქვენ დაუკვირდებით, სწორედ ასე ხდება. აი ავიღოთ ერთ-ერთი ბოლო მოვლენები, როცა ერთი თვეც კი არ დაწყებულა ამ მოვლენების დასაბამიდან, როდესაც ისრაელმა დაარტყა ირანს. მოდით ესე ვთქვათ, როგორც ერში ითქმის. და დაარტყა არა უბრალოდ როგორც ქვეყანას, არამედ თერმობირთვულ რეაქტორებს, საიდანაც ინფორმაციამ გაჟონა უკვე, რომ გაჟონა რადიაციამ. ჩვენ ჩერნობილის მიხედვით ერთგვარი გამოცდილება მივიღეთ, რა შეიძლება მოუტანოს ადამიანს და არა მარტო ადამიანს, საზოგადოდ ბუნებას, ფრინველ ცხოველ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რომ როგორი მუტაციები ხდება ადამიანშიც და ცხოველშიც და ფრინველშიც. მაგრამ ყველაზე ცინიკური, იცით რა იყო? აი რამოდენიმე დღის წინათ შესდგა, ხელი ჩაუშვი შვილო. რამოდენიმე დღის წინ შესდგა ეგრეთ წოდებული დიდი შვიდეული შეხვედრა, რომლებიც კიდევ ერთხელ აჩვენეს, რომ ესენი არიან უბრალოდ დიდი თოჯინები, რომელთაც თოკი აქვთ გამობული და თავის ნებაზე ათამაშებენ. მოდი ზოგადად ვთქვათ, გლობალური ხელისუფლება, უფრო კონკრეტულად თუ მოვთქვათ, სიონისტები, რომლებიც ამზადებენ ახალ მსოფლიო წესრიგს, ახალ მსოფლიო გაერთიანებას, რომლის დედაქალაქიც წინასწარმეტყველებათა მიხედვით ვიცით იქნება იერუსალიმი, სადაც დაჯდება უჯლოი იგი კაცი, როგორც პავლე მოციქული უწოდებს, ანუ წარწმედის შვილი, ანტიქრისტე, რომელსაც მეშიახად სახელს დებენ სიონისტები. აქვე უნდა ვთქვა, რომ სიონისტები და ებრაელები უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისაგან. ეს არ არის ებრაელი ხალხის მსოფლმხედველობა, არც რელიგიური აღტკინება და სხვა. არის გარკვეული ძალები, ეგრეთ წოდებული ელიტა ბრჭყალებში, რომლებიც ყოველივე ამას საუკუნეებია გეგმავენ, მათი საუკუნოვანი კი არა, მრავალ ათეულ საუკუნოვანი ნატვრაა, განატვრა, ოცნება, რომ გაბატონდნენ მთელ მსოფლიოზე და დატოვონ მხოლოდ იმდენი ადამიანი, რამდენიც მათ ხელის ბიჭება სჭირდებათ დღევანდელი გამოთქმა რომ ვიხმაროთ. ამაზე არაერთხელ გვითხოვთ, თავს აღარ შეგაწყობ. მოკლედ, რა იყო ყველაზე ცინიკური ამ შვიდეული შეხვედრაში და დასკვნაში? ესე იგი, შეხვდნენ, იმსჯელეს და დაასკვნეს. რა დაასკვნეს? ისრაელს აქვს უფლება თავი დაიცვას. ესე იგი, ისრაელმა დაარტყა და დაარტყა საშიშ ობიექტებს, კაცობრიობისთვის, არა მარტო ახლო აღმოსავლეთისთვის და მას აქვს თურმე ამის შემდეგ უფლება თავი დაიცვას. ისე როგორც ღაზაში როგორ შევიდნენ, აი როგორც ესე იგი ტერორისტი ყავდათ წლების განმავლობაში და არაერთი და ტერორისტ დაჯგუფ, რომლებიც სინამდვილეში მათ ემსახურებიან, მათ ნებას. ისინი რაღაც ანტისემიტურს მოიმოქმედებენ და ასე შემდეგ. ეს აძლევს ფორმალურად საბაბს, რომ ისრაელი მაგალითად შევიდეს ღაზაში და დედაბუდიანად ამობუღოს ყველანი. სამხედროები კი არა მარტო და ეგრეთ წოდებული ტერორისტები და სხვა დაჯგუფებები. მშვიდობიანი მოსახლეობა, რომელიც ათიათასობით გაწყდა უკვე ღაზის სექტორში. მართალია, გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, ესე იგი, განაქიქებს ისრაელის ხელისუფლების ამ საქციელს, მაგრამ არათუ არ იღებენ ამ შენიშვნას, პირიქით ემუქრებიან, თქვენი ორგანიზაცია დასაშლელია და სხვა ახალი ორგანიზაცია უნდა შეიქმნას, რომელიც უფრო მოხერხებულად შეასრულებს მათ ნებას, რომელსაც ადვილად დაიმორჩილებენ და ასე შემდეგ. აი როგორც თქვენი ენა რომ ვიხმარო ჟარგონული, პარადი დღეს და უკვე საკმაოდ დიდი ხანია სიონისტებს მიყავთ. ერთადერთი ადამიანი, ვინც დაამარცხა სიონისტები რუსულ იმპერიაში, კერძოდ, იყო იოსებ სტალინი. ამიტომ ვსჯულ სიონისტებს განსაკუთრებულად და აქ მარტო ტროცკსაც არ ვგულისხმობ, არამედ სიონიზმს როგორც ესეთი და სტალინის ანდერძი თუ წაგიკითხავთ, მე ვთარგმნე და ბევრს გავაცანი. თქვენ იქ ნახავთ, რომ ერთ-ერთი უახლოესი მიზანი უნდა იყოს სიონისტების დამარცხება, არა მარტო რუსულ იმპერიაში, საერთოდ სრულიად დედამიწაზე. ეს ის ბოროტი ძალაა, ეს ის ბოროტი ხელისუფლება, რომელიც პირდაპირი გაგებით მომდინარეობს სატანისაგან, რომელიც ამბობს, რომ ის არის თავადი ამ სოფლისა. მას როგორც სურს ეს რა კი მისია, ისეთ წყობას შემოიტანს სულიერს, რელიგიურ, სოციალურს, პოლიტიკურს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რაც ყველაფერი იქით მიემართება სწორედ. მაგრამ რა არის, იცით რა? თუ არა ჩვენი ცოდვები, არც არაფერი მსგავსი არ იქნებოდა დედამიწაზე. ეს არის თავი და თავი ყველაფრის. აი, საილუსტრაციოდ წმინდა სახარებიდან ერთ ბაშად რაც მაგონდება, ვიტყოდი. როდესაც უფალი ბითესდას ტბასთან მივიდა, ქრისტე მაცხოვარი ჩვენი. უამრავი ავადმყოფი იყო, სავსე იყო ხუთსთოვა, როგორც სახარებაშია ნათქვამი და აი ერთი მათგანი, ავადმყოფი, რომელიც მთელი 38 წელიწადი პარალიჩით იტანჯებოდა. გადაადგილების უნარი არ ქონდა. ადვილია სათქმელად, ენა უძლოა, მაგრამ საკუთარ თავზე რომ წარმოიდგენ, საზარელი რამ არის. საზარელი რამ არის. აი ეხლა ხანს რამდენიმე თვის წინ გამეცნო ტელეფონით ერთ-ერთი დაბადებიდან ინვალიდი. ეტლში გაიზარდა და ეტლშია 37 წლის კაცია. და მე ვისმენ მის საუბრებს. აგეტირებად. დრო და დრო აქვს შფოთვები, რომ ის წარწყდება. სამწუხაროდ ერთ-ერთმა მღვდელმა მიაძახა მისმა მოძღვარმა, ასე ვთქვათ, რომ შენ ჯოჯოხეთში მოხვდებიო. მღვდელმა ეს არასდროს არ უნდა უთხრას მრევლს. შეიძლება უთხრას ამგვარად, რომ თუ არ შეინანებ,. უფლის სწავლები თუ სახარების ჯოჯოხეთში წარწყდები, მაგრამ გამოუტანო განაჩენი ცოცხალ ადამიანს, როდესაც რა თქმა უნდა არანაირი წინასწარმეტყველების ნიჭი შენ არა გაქვს და ხალ უბრალოდ მღვდელი ხელდასხმული, ეს არის ნუ არ ვიცი. სრულიად გაუგებარი რაღაცა. და იმის შემდეგ ამაში სასოწარკვეთილება უფრო დრო მირეკავს და ხომ არ დავიღუპები და აი აკვიატებები მაქვს და შფოთვები. უბრალოდ მაგალითად მომყავს ეს. და ეხლა წარმოიდგინეთ კაცი, რომელიც 38 წელიწადი იყო პარალიზებული, გადაადგილება არ ქონდა, როგორც ჩანს სახარებიდან პატრონიც არ ყავდა, უპატრონო იყო. არავინ არ ამყავს რომ ამიღოს და პირველი მე ჩამაგდოს ბითესდას ტბაში და განვიკურნო, რადგან მხოლოდ პირველი შემავალი განიკურნება ავადმყოფობთან. რა როგორი ავადმყოფობაც არ უნდა ქონოდა. მოკლედ, უფალმა გააფრთხილა, როდესაც განკურნა. წადი და ნურღარა სოდაო, რაითა უძვირესი რაიმე არა შეგემთხვეს. და ამაზე უძვირესი რაღა უნდა ალბათ კეთრი. და კიდევ სხვა ზოგიერთი დაავადება განუკურნებელი. ესე იგი ამით უფალმა რა უთხრა? ის რომ შენ იტანჯები და იტანჯები ამდენი ხნით, შენი მძიმე სასიკვდინე ცოდვების შედეგი არის. მაგრამ თუ კვლავ შესცოდებ, იცოდე რომ უარესად დაიტანჯები. მაგრამ გარკვეული აზრით ავადმყოფობას თუ ადამიანი მადლიერებით მიიღებს და ტვინვას არ დაიწყებს, აღიარებს რომ მისი ცოდვების შედეგია და მოთმინებას გამოიჩენს ღვთის წინაშე, დედამიწაზევე მიეტევება მას ეს ცოდვები. ეს ყველას უნდა გვახსოვდეს. მოკლედ, კაცობრიობა რაც უფრო მეტ შესცოდებს, მით უფრო დამძიმდება მდგომარეობა მთელს ქვეყნიერებაზე და რა თქმა უნდა ცალკეულ ქვეყნებში. როგორც ხშირად გვითქვამს და მოგიგონებია იპოლიტე რომაელიდან, როდესაც პირველი ომი დაიწყება, უახლოეს ხანებზეა აქ ლაპარაკი, სხვა სახელმწიფოები და ერები ჭკუას კი არ ისწავლიან, რა უბედურება მოუტანა ომმა. თვით საავადმყოფოებიც კი იბომბება, არათუ მხოლოდ საცხოვრებელი სახლები. ათიათასობით გარდაცვლილია და ბავშვები. ესე იგი, განუკითხავად ყველა, რომ ეხლა როგორ აზროვნებს კაცობრიობა, მაძღარ მშიერი რომ მაძღარიც, ისიც მშიერიც მაძღარი ეგონა, რომ სხვისი ჭირი ღობეს ჩხირი. ეს ხდება სადგაც პალესტინაში. ის რაც ხდება პალესტინაში, შეიძლება მოხდეს ჩვენთანაც, მაგალითად საქართველოში. ჯერ ერთი უკვე დღეს, როცა ირანსა და ისრაელსა და ირანს შორის ომი დაიწყო, დიდი საშიშროება ელოდება სამხრეთ კავკასიას. და ამას ამტკიცებს ის წინასწარმეტყველებები, რომელიც ამ წლების და თვეების განმავლობაში ვთარგმნე და გაგაცანი თქვენ და ქადაგებაშიც მეტნაკლებად მოგიხსენიებენ. კერძოდ რა? მაგალითად, ცალკეულ ბერძენ და რუს მამათა წინასწარმეტყველებები ბოლო ჟამზე ომებზე, მათ შორის სამხრეთ კავკასიაში. ესევე ბოლო 7 ომი რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც უკვე მიმდინარეობს, ხუთიდან ორი უკვე ერთი მათ ჩაიარა, მეორე მიმდინარეობს. ეს ომები გადაბმით არ იქნება, ამბობენ წმინდა მამები პატარა პაუზები გაკეთდება, ეგრეთ წოდებული მშვიდობა, რომელიც ხშირად ომზე უარესია და მერვე მოყვება ყველა დანარჩენი გარკვეული შუალედებით. გარდა მაგისა ვახსენეთ ერთ-ერთი გასულ ქადაგებაშიც ერთ-ერთი ამერიკელი მართლმადიდებელი მღვდლის მამა სამუელ დევტერიანის გამოცხადება, რომელიც კუნძულ პატმოსზე ჰქონდა 40 დღიანი მკაცრი მარხვის შემდგომ. ხუთი კონტინენტის ანგელოზი ეჩვენა, თითოეულმა იწინასწარმეტყველა ამა თუ იმ კონტინენტს, რომელსაც ისინი ღვთის მიშვებით იცავენ, მიერ იცავენ კურთხევით, რა დაემართება. მათ შორის ახლო აღმოსავლეთის ომი, რომელზეც იწინასწარმეტყველა. სისხლის გუბეები, რომლითაც დაიფარება ახლო აღმოსავლეთი და სამხრეთ კავკასია. მოდით ეხლა ცოტა რეალისტულად ვიმსჯელოთ. თუ ეს ომი არ შეწყდა და გაღრმავდა და ასეთი პირი უჩანს, სწორედ ირანის მოსახლეობა დაიძრება სხვა ქვეყნებში. მათ შორის და პირველ ყოვლისა, იმიტომ რომ გემო უკვე გაუსინჯეს საქართველოს, ძალიანაც მოსწონთ. ათეული და ასეული ჰექტრობით ყიდულობენ ესენიც არაბების და ასე შემდეგ. შემაკავებელი მექანიზმები დღემდე არ ყოფილა. ასეთი იყო ესე იგი ევროკავშირის მოთხოვნა გლობალური ხელისუფლების, რომ გაიხსნა საზღვრები თავისუფლად ყველა ერამ. სინამდვილეში ეს არის მათი ვირეშმაკობა, როგორ დაასუსტონ ადგილობრივი ქვეყნები და ეს განსაკუთრებით დაისახება პატარა მცირე ერებზე და ქვეყნებზე. უკვე დღეს საშიშროების ქვეშ არის, ვთქვათ, მუსულმანური სამყაროსაგან საქართველო. ჩვენი მოსახლეობა, რომელიც აბორიგენებისგან, ქართველებისგან იცლება, 1.5 მილიონია გასული და ივსება ძირითადში აფროაზიული მოსახლეობა. გაიხედეთ ქუჩებში. ეხლა ესეთ რეკლამა წავიკითხე ამ დღეებში, აი როგორი ფულთმოყვარულები არიან ქართველები, რომ ხელი შეუწყოთ საქორწილო ტურიზმს. ესე იგი გამრავლებისკენაც კი მოუწოდებენ საქართველოში რა. და ეს მარტო ტურიზმს არ გულისხმობს, მე გინდა გითხრათ. აი ერთ-ერთი მაგალითად შემთხვევა ესეთი, რომელშიც ამა თუ იმ უნივერსიტეტების რექტორატიც არის ჩართული, ცალკეული პირები, გარკვეული ორგანიზაციები, ნახევრად საიდუმლო არ არსებობს, ქათიბში გახვეული ორგანიზაციები, რომ ვერ გაიგე რა არის სინამდვილეში, რომლებსაც შემოყავთ აფროაზიელები, ასაქმებენ საქართველოში და ვითომ უნივერსიტეტებში ირიცხებიან, ინსტიტუტებში, აქ წილებზეა ლაპარაკი, ესე იგი დაახლოებით წელიწადში 250 მილიონ დოლარს იღებენ, აი ეს ამ საქმის მუშაკები, ასე ვთქვათ. არავის სინამდვილეში სასწავლებლებში არ ეწყობა, ისინი მუშაობენ საქართველოში, რითაც მცირდება ადგილები ადგილობრივი მოსახლეობისათვის, სამუშაო ადგილები და იქმნება სხვა თავის ტკივილები და პრობლემები, რადგან ისინი მრავლდებიან გამალებით, ქართველები კი პირველები ერთ-ერთი მსოფლიო სტატისტიკით არიან აბორტებით, საქართველოდან გაქცევით და ასე შემდეგ, ასე აღარ მინდა მოყვე. ამიტომაც ამბობენ ირონიული ღიმილით ევროკავშირის ხელისუფალნი, რომ 2050 წლისათვის საქართველოში ადგილობრივი მოსახლეობა იქნება დიდ უმცირესობაში. თუ ასე გაგრძელდა, ეს ასეც იქნება. ესეც არ გვადარდებს. მთავარი რა არის, იცი? მე მქონდეს კარგი შემოსავალი. კაი ჭამა, კაი სმა. თათქარიძეობას არ იშლიან ქართველები, რომელიც ერის მამად უწოდებენ და ერის მამა მამხილად თათქარიძეობაში პირველ ყოვლისა. გაზარმაცებული ხალხი. ესე იგი, ამდენი ომების, ბრძოლების, ლომებს ვებრძოდით, შეუერთდნენ რუსეთს და ესე იგი თერგი, რომელიც მოხუხდა მთებში, ჭაობად იქცა აქ ჩვენთან. დაჭაობებული საქართველო და ჭაობის ბინადარნი ქართველები, გაზარმაცებული, სულ სხვის ხელში მაყურებელი, რომელ ჰუმანიტარულ დახმარებას მიიღებენ, ვინ საიდან გააკეთებს ფულს. მამულის გაყიდვის, სინდისის, მიწის, მამაპაპის სისხლით როა მორწყული და ოფლითა და ცრემლით და აქედან გაქცევით ყიდიან მიწებს, გარბიან ნებიერი ცხოვრებისათვის. მალე გამოსაქცევი ექნებათ, მაგრამ ვეღარ გამოიქცევენ. აი ავიღოთ ისრაელი, სადაც ბომბარდებენ ქართველებს. მე მახსოვს პატრიარქს ვახდი ლუდიაში წმინდა გიორგის დედის სამშობლოა, იქ მისი მონასტერი და წმინდა გიორგის სხეულის დიდი ნაწილი არის დასვენებული ამ ტაძრის პირველ ქვემო სართულზე, სადაც ისრაელში მყოფი ქართველები, ძირითადში დედაკაცები, უფრო შეხვდნენ პატრიარქს, ტიროდნენ და დალოცვას ითხოვდნენ. პატრიარქმა მამაშვილურად მოусმინა რა, მამაშვილურად ურჩია, რომ დაბრუნდით საქართველოში, რომ სახე შეეცვალათ ქართველებს. აეჭრათ სახე, აელეწათ და უარი უთხრეს. ნუ პატრიარქი რა ეხლა ძალას ხომ არ დაატანს. ორიოდე სიტყვით გაუანალიზე რატომ უნდა დაბრუნდეთ. თქვენ რომ მიდიხართ, იქ სხვები მოდიან და მკვიდრდებიან. ნახევარი ლუკმა გერჩიო ესე იგი საქართველოში და ოჯახთან იყო და აი წასული დედაკაცები, ოჯახი მიტოვებული შვილები ვინ იზრდებიან, მათი ძირითადი ნაწილი არიან ნარკომანები. და ესე იგი გზაშესდომილი ცხოვარნი, სახარების ენით რომ ვთქვათ. ამაზე უკვე ლაპარაკია ხმამაღლა, მიმართვებიც კეთდება შედარებით პატრიოტული ძალებისგან, მაგრამ ფსალმუნის არ იყოს ვინ ისმინა ჩვენიო. ჩვენი ამ პარტავნებასთან ერთად ჩვენი უპირველესი მანკიერება ქართველების არის ვერცხლის მოყვარულობა, ფულთმოყვარულობა. ფულზეა ყველაფერი გაყიდული, რაც დაკარგულია საქართველოდან. აი ბოლო ერთ-ერთი დავით გარეჯის ნაწილი. ესე იგი, ვთქვათ, აზერბაიჯანის ხელისუფლებამ განაცხადა, რომ აი ეს მაღლობი სტრატეგიულად უნდა რომ მას ჰქონდეს. წარმოიდგინეთ თქვენ. სააკაშვილის რეჟიმის დროს პირადად მისი მონაწილეობით ეს მაღლობი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ასევე საქართველოსთვის, საქართველოშია პირველ ყოვლისა, გადასცეს. ხმები დადის, რომ გაიყიდა, რა თქმა უნდა, ისე ვინ რას მისცემდა. მადა ისე გაუღვივდათ, რომ ახლა საკუთრივ დავით გარეჯასაც ითხოვენ. და ამტკიცებენ, რომ აქ იყო ალბანეთი. ალბანეთი თუ იყო, კარგად შეისწავლე ალბანეთის ისტორია. ალბანეთი, სადაც დღეს აზერბაიჯანია, პროქართველური ტომებით იყო დასახლებული. და აღარ მინდა მოვყმე რა. და ირანს რომ უპყრობდნენ სპარსეთს მაშინ და სხვა, მაგალითად სომხებმაც ძალიან დიდი როლი ითამაშეს. დღემდე ისინი ითვლებიან ირანის მოკავშირეებად. უბრალოდ მსჯელობას დაუბრუნდეთ, ძალზე შორს გაგვიტაცა ასე, დაუბრუნდეთ რა მოხდება, როდესაც ირანელები და არა მარტო ისინი, რა თქმა უნდა, შემოვლენ საქართველო, შემოვლენ სამხრეთ კავკასიაში. აზერბაიჯანი მათ არ მიიღებს. რატომ? ისინი ხო მუსლიმები არიან, იმიტომ რომ ისინი თურქები არიან. ხოლო ერთ-ერთი ტომია თურქული და დღეს მჭიდრო კავშირი აქვს თურქეთთან. მთელი ისტორიის განმავლობაში თურქები და სპარსელები აწინდელი ირანელები იყვნენ დაპირისპირებული. და პირველ ყოვლისა სამხრეთ კავკასიის გამო გავლენების სფეროებს იყოფდნენ, ასე ვთქვათ. ანუ აზერბაიჯანი მათ არ მიიღებს. სომხებს აქვთ ლავირების უნარი. მართალია მოკავშირეები არიან მათი, მაგრამ რა დაინახავენ, რომ წაგებულ მდგომარეობაშია ირანი, იმას ისინი მიატოვებენ. და ეხლა უკვე ცდილობს ევროკავშირში შესვლას. ესე იგი, როგორ გითხრათ, ვინც გამარჯვებულ მდგომარეობაშია, იმისი მომხრეები ხდებიან ამერიშვილები სამწუხაროდ, ყოველთვის, რასაც მათი ისტორია ამოწმებს და სახელმწიფო არც არასდროს არ ქონიათ სინამდვილეში. აი ბოლო დროს საბჭოეთის დროს ჰქონდათ სახელმწიფო. ეხლა ორეოდე დღეს სიტყვა მოიტანა აქ სომეხ მორწმუნეებს ვენაცვალე ამას მართალია, მაგრამ ეს არის როგორც ჩვენთვის არის მანკიერება, ჩვენ ერთ ამპარტავნება და ვერცხლის მოპარება, ისე მათთვის ორბოლობა და სიმზაგვრე. კერძოდ, ამაზე ბასილი დიდი გრიგოლი სხვები ამბობენ, თავს აღარ შეგაწყენთ. ამ დღეებში ვკითხულობდი, ესე იგი, ინტერნეტ სივრცეში და ვეძებდი რაღაც საკანს ჩემთვის საგულისხმო. რას ავაცდი, ესე იგი, სასომხეთის სომხების ერთი ნაწილი სრულიად თვითდაჯერებულად მსჯელობს, რომ ამერიკა ადრე იყო არმენიკა. ახალი ამბავია, გილოცავთ. ესე იგი, ყველაფერი ხო მოილიეს უკვე. სულ მაგათია, აბსოლუტურად. შუმერების კულტურა, შუმერამდე კულტურა, ენა და არაფერი თავისი არა გარდა სივერაგისა, სამწუხაროდ. მათ დიდ ნაწილს ყველაზე არ ვიტყვი, რა თქმა უნდა. პირადად ბევრს ვიცნობ და მრევლიც მყავს და მეგობრებიც მყავს. აი ავლაბრიდან განსაკუთრებით. ავლაბრელი მღვდელი ვარ, ასე ვთქვათ. და ესენი ისე განსხვავდებიან სასომხეთის სომხები, როგორც ცადა ქვეყანა ერთმანეთისაგან. ძალიან ვგავართ ერთმანეთს. აი ავლაბრელი თბილისელი სომხები და ჩვენ ბევრ რამეში. ამაზე აღარ მინდა ლაპარაკი, არავის დამცირება არ მამოძრაობს, უბრალოდ ფანტაზიებსაც და განცხადებებსაც საზღვარი უნდა ქონდეს. და ერთმა, ესე იგი, კომენტარებში დაუწერა, ნეტა ინდიელებმა იცოდნენო, ან დღეს იციან რომ ისინი არმენიკაში ცხოვრობდნენო. ყოველთვის ეგონათ რომ ამერიკაში იყო. ამერიკო ვესპუჩმაც რო აღვიაშინა, ასე ეგონა ქრისტეფორე კოლუმბსაც და ჩვენც დღემდის. მაგრამ აი ეს კორექტივები უნდა შევიტანოთ, ესე იგი, ისტორიაში. ანუ ისინი არ მიიღებენ, რა მინდოდა ამით მეთქვა. ყველაფერს გააკეთებენ, რომ არ მიიღონ ლტოლვილები. თუმცა თავად იქ სომხები ძალიან ბევრი არიან. თქვენ რომ იცოდეთ დღემდის. და ირანის ხელისუფლება ყოველთვის ანგარიშს უწევდა მათ და უწევს დღესაც და კათოლიკოსეც ყავთ, ოთხი კათოლიკოსი ყავთ. სადაც წავიდნენ ყველა კათოლიკოსები ყავთ. თავი. ლოგიკურად რჩება საქართველო. ეხლა ჩვენ ავყაყანდებით, ტოლერანტები ვართ ბუნებით და ტოლერანტები კი არა ხართ, იდიოტები ხართ. გულახდილად გეუბნებით. რეგვნები ხართ. აი ვინა ხართ თქვენ, მე ქართველი გეუბნებით ქართველებს. რომ მამაპაპის სისხლითა და სიმწრით მოტანილი მიწები ასე დაარიგეთ, გაყიდეთ და მზადთა ხართ ნებისმიერი შემოუშვათ, ოღონდ ხეირი გქონდეთ იმის გამო, ფული გქონდეთ. ამაშიც ფულის კეთებას დაიწყებენ, რაღა თქმა უნდა. რო ლანძღავთ რუსეთს და აგინებთ რუსეთი, როცა აქ იყო თურქეთიდან, ირანიდან და ბუზი ვერ შემოფრინდებოდა. დღეს, აი მაგალითად ბათუმში, ბათუმ-ქათქათაში სიმღერა როა, კვარტალიც კი არა უკვე თურქების და თქვენ იცით რამდენიმე წლის წინ რა მოხდა იქ. ერთ-ერთი ქართველი მღვდელი გზად მიდიოდა. ეს ბათუმია. რისი თურქების კვარტალი, რა კვარტალი? ასე თვლიან თურქები. ძირითადად თურქებით არიან დასახლებული. რო დაინახეს მღვდელი ჯვრით გააჩერეს, ლანძღვა-გინება დაუწყეს, როგორ გაბედა მათ კვარტალში შემოსულიყო და ჯვარი კეთებოდა. ჯვარი ჩამოგლეძეს და სცემეს ჯგუფურად. ქართველებმა რომ გაიგეს, შევარდნენ იმ კვარტალში და იყო ეს ძლივს გააშველეს ერთმანეთისგან. სცემეს თურქები. აი როგორი დაპირისპირებები. და მერე რო აქ ვინმე მოუშვა ჩვენზე, რა მოხდება, ძნელი არ არის წარმოიდგინოთ. ერთმანეთზე რომ იწვევენ, აი ეს ფსევდოლიბერალი ქართველები და იარაღიც აქვს ჩუმ-ჩუმად, ამ იარაღს განა იხმარენ ისინი დამპყრობზე არ იხმარენ, ქართველებზე იხმარენ. რატო? ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ და ესეც ფულის საკეთებელი წყარო გაუჩნდეთ. თორე პატრიოტიზმი კი არ ამოძრავებთ და რასაც ლაკმობენ. სინამდვილეში ის კი არ ამოძრავებთ, მათ ეს ამოძრავებთ. შემოსავლები ჰქონდეთ. მერე ქართველების ამბები, ხო იცით, ესე იგი, პატარა მონაწილეობას რომ მიიღე რაღაცაში, როცა მოვა ის ხელისუფლება, მერე სთხოვენ წილებს გვერდში რომ დაუდგათ. აი ჯვარი გამომისახია. ზვიად გამსახურდიასთან ვსაუბრობ. და უკვე რო იძაბება, ჯერ არ დაძაბონ, უკვე ნიშნებია დაძაბვის. კი არ გეწყინოს მეთქი, მაგრამ როგორც ქართველი ქართველს გეტყვი მეთქი და როგორც მღვდელი მრევლს. როგორ დანიშნე მეთქი თანამდებობაზე? ან კიტოვანი, ან სიგუა. წარე ჩაიღიმა ზვიადმა და მითხრა, ეხ მამა არჩილ, ხომ იცი ქართველების ხასიათი? მიტინგებზე რო გვერდზე დაგიდგებიან, მერე ადგილებს ხვევენო და მათ ყავთ თავისი ლობი აქვთ იქ მერე პარლამენტშიც და ყველგან. და მერე რა გაუკეთეს? თავად ზვიადს და ხელისუფლებას ეროვნულს ალბათ გახსოვთ. ჯერ კიდევ გახსოვთ. აი ასეთები ვართ ქართველები. და ტოლერანტობით კი არა, ფულთ მოყვარულობით ნებისმიერს მივიღებთ, ოღონდ საშუალება მოგვეცეს რამენაირად ფული გავაკეთოთ. აფრო-აზიელებისაგანაც და ვინც არ უნდა მოვიდეს აქ. და სომხები რომ ვახსენე, გიჟ ვრაცუას იმიტომ გვეძახიან, გიჟ ქართველები. ამაშიც მდგომარეობს ჩვენი სიგიჟე, მანკიერება. გულახდილად ვამბობ. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ეს რომ მოხდება, ამას ხელს როგორ შეუწყობს ევროხელისუფლება, რომელიც კბილებს ილევს საქართველოზე. ადრე თუ მინიშნებებით ლაპარაკობდა, ახლა პირდაპირ გვიცხადებს, რომ დიახაც მათი მიზანი ეს არის, შეცვალონ ხელისუფლება და თავიანთი მარიონეტი ხელისუფლება მოიყვანონ, ქვეყანა დაიმორჩილონ. და ნახეთ ამ საბრალობლების ქართველებად წოდებულის ერთი ნაწილი, რომ მზად არიან ევროპასთან შეერთდნენ მხოლოდ იმის გამო, რომ კომფორტულად იცხოვროთ და აღვირახსნილად. და გქონდეთ აქედანაც ხეირი. და მერე ნახეთ ეკლესიის დევნა და სარწმუნოების თქვენ. ეხლა იტყვიან, ხალხს აშინებს, რა ვაშინებს, ხალხს გონება დაჩლუნგებული ლოგიკურად აზროვნების უნარი აღარ აქვს. ნარკომანიის შეპყრობილებს ლოთობით, ბოზობით და სოდომით. ვეღარ აზროვნებს ლოგიკურად. როგორც გრიგოლ ნოსელიც გვასწავლის, აი ეს ვნებები საღ ნაწილს გონებისა, ესე იგი ნისლში ახვევს უკვე. ამიტომ თქვა ჯერ კიდევ ქრისტე მაცხოვარმა 20 საუკუნის წინათ ქრისტეს მომავალ მკვლელებს რომ მიმართავდა. თქვენი მამა არის სატანა. აი ამათი მამა არის სატანა. ყველა მათი კანონებით. ეს რაც შეეხება ცდომილი ადამიანური გონების სურვილებს, ჯინსა და მისწრაფებებს. მაგრამ ღვთისმშობელ მარიამის სილხტომია საქართველო. უდიდესი წინაპრები გვყავს. მათი ლოცვით, მეოხებით და იმათ მიერ, ვინც ამორჩეული ყავს უფალსა და ღვთისმშობელ მარიამს საქართველოში, ქართველი ერის მაგვიძარებად, ეგ არასდროს არ მოხდება. არასდროს არ მოხდება. და არა თუ გადავრჩებით, ივერია გაბწყინდება და გაბწყინდება სწორედ პირველ ყოვლისა სარწმუნოების ნიშნით, რაც იყო ყოველთვის ჩვენი გადამრჩენელი ამ 20 საუკუნის განმავლობაში. ისე რომ ჩვენზედაც რომ ასეთი ზედამოსვლა და ასეთი სიძულვილი, ასეთი მტრობა, აი ეხლა უკვე სომხური ხელისუფლება ეძებს ლობს. მაკრონი პირველ ყოვლისა მისი ლობისტია. ფრანგული ხელისუფლება ჩუმად იარაღით არ ამარაგებს რისთვის რომ წაკიდოს აზერბაიჯანელები და სომხები ჩაითრიონ საქართველო, მიწები გასუფთავდეს და დაიპყრონ ეს სრულიად. ეს როგორი ჯერ ერთი მათი სილაჩრე ჩანს. თუნდაც აი ეხლა ისრაელმა რო დაიწყო ზევიდან ბომბავს მშვიდობიან მოსახლეობას და ქვეყანას, რომ მინიმალური ქონდესხვერხვილი და რაც შეიძლება მეტი ამოხოცონ მეზობელ მათთვის მტრულ ქვეყანაში. იგივე მოხდება სამხრეთ კავკასიაშიც. მათ არც სომხები ახატიათ გულზე, არც აზერბაიჯანელები და არც ქართველები. ჩვენი მიწა და რესურსები უნდა და პირველ ყოვლისა გეოპოლიტიკური მდებარეობა. ჩვენი ცოდვების შედეგია დღეს რაც ხდება. ამიტომ იწინასწარმეტყველა სულიწმინდამ და ეს წინასწარმეტყველება საქართველოში პირველმა ჩვენმა განმანათლებელმა მოწიქულთა სწორმა ნინომ შემოიტანა, რომელიც მერე ჩვენმა დიდმა და ღმერთშემოსილმა მამამ, ქართველმა მამამ სინაელმა ჩამოაყალიბა ერთ ძეგლად, რომელსაც დღეს ვუწოდებთ ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი, სადაც ენიგმურად იდუმალ არის წინასწარმეტყველება იმაზე, თუ როგორ მოკვდებოდა საქართველო ლაზარე, როგორ გაიქრწნებოდა და ეხლა გაქრწნილების ქრწნადობის პერიოდში ვართ, სწორედ ჩვენი უზნეობიდან და ყველა იქიდან გამომდინარე, რაც ხდება ჩვენს თავს საქართველოში, მაგრამ ლაზარე საქართველო უეჭველად აღსდგება მკვდრეთი. და ეს მოხდება ღვთისმადლი. ჩვენი გადარჩენის საიდუმლოება არის ჩვენი სარწმუნოება. არასდროს არც მოკავშირე ყოლია სინამდვილეში, არც პატრონი, არც გულშემატკივარი და არც მეტადრე მოყვარული, რომელიმე ან ქვეყანა ან ერი. ყველას რაღაცა უნდოდა ჩვენგან. სხვადასხვა დროს. ამიტომ ღმერთი ყველა გზას მოგვიჭრის ქართველებს და მიგვიყვანს უფალთან და მივხვდებით, რომ ჩვენი საფარველი არის ღვთისმშობელ მარიამის უწმინდესი ლოცვები და ჩვენი ზეციური საქართველო პირობითად როგორც უწოდებთ ყველა იმ წმინდანებს, რომელთა ხსენებაც სხვათა შორის დღეს არის. კრებაა ყოველი ქართველი წმინდანისა დღეს. ყველა მოიხსენიება. რატო წერია ქართველი? არა მარტო საქართველოში მოღვაწე, ესე იგი ყველა ვინც მოღვაწეობდა საბერძნეთში, სინათლეზე, მანგანის მთაზე, შავ მთაზე, წმინდა მიწაზე და სადაც არ უნდა ყოფილიყო. ყველანი ესენი მოიხსენიებიან დღეს. დიდი დღესასწაულია მორწმუნე ქართველობისთვის. მე მინდა ორიოდე სიტყვით დასტურ ჩვენი საუბრისა მაგალითები მოვიყვანოთ პირველ ყოვლისა პატერიკული მოთხრობიდან საზოგადო წმინდა წერილის სწავლები და რას შემთხვევაში მოდის განსაცდელები ცალკეულ ადამიანებზე, ადრე გვისაუბრია უფრო გამოცული ცალკეულ ადამიანებზე, ახლა უფრო ერებზე და ქვეყნებზე და სად არის გამოსავალი. გამოსავალი. ჩვენ იქ არ დავასრულეთ პატრიარქთან რომ მტიროდეთ, პატრიარქმა იცით რა უთხრა, წამოდითო და სახე აელეწა და კახეთ უთხრეს. არა! მახსოვს ერთი გოგონა და გარეგნობითაც ძალიან ლამაზი გოგონა იყო და პატრიარქმა იცნობდა როგორც აღმოჩნდა, პატრიარქმა ესე იგი მოუხმო კურთხევა მისცა და იამბორა. მოეფერა და კითხა, შენ რა შვები შვილო? ჩამოხვალ საქართველოში რომ კვახე, წაფრად, არა! პატრიარქი, რომელიც ძალიან თბილია, ტაქტიკურია, ტაქტიანია, დიპლომატიურის და ასე შემდეგ, ცივად განშორდა ამ ადამიანს. აღარც გაუხედია იქით. აი როგორც მამა გაბრიელი ამბობდა, ისე ჩემი საქართველო არ მყარს, არც მე მიყვარს ის. და მაშინ პატრიარქმა წოხილით უთხრა, დადგება დრო, თქვენ მოინდომებთ საქართველოში ჩამოსვლას, მაგრამ ძალიან გაგიჭირდება, ან სულაც ვერ ჩამოხვალთ. ახლა გუშინ კადრები აჩვენეს ქართველები, რომელსაც ესე იგი ტროსი რომ ჩაგება, ვერ ჩამოიყვანდი საქართველოში. ითხოვდნენ და ესე იგი საელჩოებს მიმართეს, რომ საქართველოში როგორმე გადმოეფრინათ, ესე იგი დაბომბილი ქუჩებიდან ისრაელის ცალკეული ქალაქებისა. ნუ რაღაც ერთი თვითმფრინავი ღვთის მადლით ჩამოფრინდნენ, მაგრამ იქ ხომ ერთი თვითმფრინავი არ არიან წასულები. საზღვარგარეთ არიან გასულები მილიონნახევარი ქართველები, როგორც ბოლო სტატისტიკა ამბობს. და რაღა დარჩენ? ალბათ ერთი მაგდენი. დანარჩენი სულ უცხოელები არიან. ზოგი ესე იგი ტრადიციულად უკვე დიდი ხანი რომ საუკუნეები ცხოვრობენ, იგივე სომხები, აზერბაიჯანელები, ასურელები და სხვა და ზოგიერთები ახლა ჩამოთესლილი საქართველოში, რომელსაც ვერავინ ვერ გაიყვანს აქედან. თუ არა რაღაც განსაკუთრებული, ეს მხოლოდ ღმერთმა იცის. ადამიან რო გაუგებარია როგორ შეიძლება ამათი აყრა და უკან გაგზავნა. მარტო არალეგალურად მუსულმანი აქ არის 250,000. და ლეგალურად რამდენია, რომლის ლეგალიზებაშიც ფულს იღებენ გარკვეული ორგანიზაციები და ხელისუფლების ამა თუ იმ შტოს წარმომადგენლებიც კი არიან გახვეული და არა მარტო მაგაში, ასევე ტრეფიკინგში, ნარკორეალიზატორებთან წილებში და სხვადასხვა აღარ მოვყვები. აი ეს სიდამპლე და გარყვნილება, რის გამოც ღმერთი დაუშვებს განსაცდელებს, არა ცალკეულ ადამიანებზე მხოლოდ, არამედ ერზე და ქვეყანაზე. არის გამოსავალი, როგორ გადავრჩეთ? აი თვითონ მამა სამუელმა კითხა ერთ-ერთი კონტინენტის, თუ არ ვცდები, ევროპის კონტინენტზე რო ლაპარაკობდა, რომ პორტუგალიაში, ესპანეთში დიდი შიმშილობები იქნება და ასე შემდეგ, კანიბალობის შემთხვევები გახშირდება, ანუ კაცი რომ კაცს ჭამს, ადამიანი ადამიანს და ნუ თუ თავის მორწმუნეებს დატოვებსო ამ განსაცდელებში, მორიდებით კითხა ანგელოზს. არაო, უფალი ამბობს, რომ მე ჩემს ერთგულს ჩემ რჩეულს არასდროს არ დავტოვებ და გამოგვატარებს ამ განსაცდელებში. ეს ურწმუნოებისთვის ნაკლებ დასაჯერებელია, მაგრამ როგორც მაგალითად ხშირად გვიხსენებია, დიდი სქემონასონი მაკარი ამბობს, იმ დიდი ჭირის დღეებში ანტიქრისტესი, ჩვენ თუ რომ არ იქნება საცდელ-საცმელი და წვიმა და ბალახის ფესვებიც კი სანატრელი გაუხდებათ ადამიანებს, ჩვენ თუნდაც ტალახს მოვზილავთ, ლოცვას ვიტყვით უფლის მიმართ, ჯვარს დავსახავთ და უტყბეს ყურებად შეგვერგება. დიახ, ღმერთმა, რომელსაც არარაობის ცანი ქვეყანა, ანგელოზი ადამიანი დაბადების შეუძლებელი სულაც არ არის ეს. ბოლოს და ბოლოს რა არის სასაულები? აი მაგალითად ხატს დის ცრემლი. გამოიკვლიეს, ექსპერტიზა ჩაუტარეს, ცრემლის შემადგენლობა აქვს. მაგალითად ღვთისმშობლის ხატი. ხატს დის სისხლი. ექსპერტიზა ჩაუტარდა და აღმოჩნდა, რომ ნამდვილად სისხლია, ადამიანური სისხლია. სპირიდონ 18 მდელი, ერთ ბავშვს რაც მაგონდება. 17 საუკუნე, არათუ გაუხსნელია. ადამიანის, ცოცხალი ადამიანის ტემპერატურა აქვს 17 საუკუნე მის ხელს და რბილია და ეს მამა მიქაელი მართლა ჩვენი ყოფილი მგალობელი მღვდელი წულუკიძე და ნუ ყურში ჩამჩურჩულა იქ რომ პარაკლისს ვიხდით, რომ არათუ უბრალოდ თბილია, რბილია სხეული და ახლა ძალა მოვიკრიბე, იმიტომ რომ აი ესე არ არის რომ წმინდას ხელით შეეხო და მივედი მორიდებით გადავეფარო რომ სხვებს არ დაენახა და თითი დავაჭირე სხეულის ერთ ნაწილზე, მკლავზე თითი ჩაიძირე. თბილი იყო მისი სხეული და რბილია როგორც გაშიშებული არ არის გაყვეული. სასაულები, რომელსაც წმინდანები ახდენენ და ნუ იტყვით რომ ახდენდნენ და დღესაც ახდენენ სასაულებს, ხატებიც და წმინდა ადამიანებიც. რამდენიც გნებავს. ჩემს 45 წლიან მღვდლობაში არაერთი მინახავს და მოწმე გავხდა არ ვარ ამისი. და მრავალიცა სხვა. ისე რომ შეუძლებელი კაცთაგან ყოველივე შესაძლებელია ღვთისამიერ. ეხლა იფეთქა ერთმა მოგონებამ, რომ ესე იგი ბერები გაეშურნენ სადღაც და უფსკრულში ქვა ჩააგდეს, რომ გაეგოთ რა სიღრმეა, რომ იქ დავანება თუ შეიძლებოდა მოღვაწეობისთვის და ადამიანებმა ამოზახეს და ძალიან გაუკურდან. მკვდარი უდაბნო იყო და ჯურღმული იყო, ნუ ქვა რო ჩავიდა, გვიან ჩავიდა და იქიდან მოისმა ექო. ვინა ხართო? ჩვენო დედაკაცები ვართო და ვერ გეჩვენებითო. გადმოყარეთო ზედა სამოსელი. ჩაუყარეს და სამი თუ ოთხი ამოვიდა. აღმოჩნდა, როცა ისაუბრეს, ერთი იყო ქალბატონი, ალექსანდრიიდან იყო. და ეს გადაწყვიტეს მონოზნობა, მაგრამ დიდი წინააღმდეგობები შეხვდა, თან იყო დიდებული არისტოკრატი ჩუმად ყველაფერი დაარიგა თავისი მოწყალებაში, დიდძალი ქონება, სამი უახლოესი მხევალი წარიყვანა თან და ბევრი არის ცოტა ყველაზე მკვდარ უდაბნოში მივიდნენ, რომ არავის არ ეპოვა და ჩავიდნენ ჯურღმულში და როგორ საზრდოობდნენ, გაუკვირდათ ყველას. ყვავს უბრძანაო უფალმა და მოჰქონდა ჩვენთვის დღეში ერთხელ საცდელი. როდის? წუხზე. რატომ? არა დილით არა ბერები, ნამდვილი ბერები დღეში ერთხელ იღებდნენ საზრდელს წუხრიდან. საერთოდ გვიან ჭამა ღონეს მატებს. მაგრამ ეკლესიური გაგებით სხვა მნიშვნელობაც აქვს ამ ყველაფერს. საერთოდ მონოზონთა წინამძღვრად ითვლებიან ღვთისმშობელი მარიამი და იოანე ნათლისმცემელი. ბერები მათი მიბაძვით ცხოვრობდნენ. ასეთი ასკეტი იყო ღვთისმშობელი მარიამი. ასევე როგორც იოანე ნათლისმცემელი დაობლდა ადრევე, ესე იგი მოწამეებით აღესულა მამა იმისი ზაქარია წინასწარმეტყველი, დედას აღესულა ასაკის გამო და ბავშვობიდან სიყრმიდან იზრდებოდა უდაბნოში. სული წმინდა ასაზრდოება, როგორც აგერ მარიამ ეგვიპტელის ხატი გადმოყურებს, ესე იგი წერა-კითხვა არ იცოდა და როცა ბერ ზოსიმეს ელაპარაკებოდა, ციტატები მოქონდა წმინდა წერილიდან და გაუკვირდა როგორ თუ არ იცი საი სული წმინდა მშვიდად უპასუხა ყველას მასწავლებელიაო, ვინც გულს გაუხსნის უფალს ძახილზე. ასევე პავლე მოციქული სახარებაში, რომელიც განათლებულიც იყო რაბინული თვალსაზრისით, ესე იგი სული წმინდამ გაანათლა ახალი აღთქმის მოძღვრებით და გახადა ყველაზე ცეცხლოვანი და ყველაზე გულმოდგინე მქადაგებელი. ანუ როგორც ქოქროპირი ამბობს, ისეთი გახადა, როგორც არასდროს არ ყოფილა ცის ქვეშეთში და აღარ იქნება ქრისტეს მოსვლამდის. აი რა ძალუც სული წმინდას. ამიტომაც არის, რომ სული წმინდას წინააღმდეგობა ადამიანმა არ უნდა, როგორ უნდა შეუქმნა? ცოდვით და უნანელობით. ადამიანი როცა ცოდვას ცოდვაზე მატებს, არ ნანობს, სული წმინდას განიშორებს თან. საერთოდ კი არ წყდება, მაგრამ განიშორებს, ისე როგორც მფარველი ანგელოზიც. ხოლო სინანულის შემთხვევაში აღავსებს მადლითა თვისითა, რომელი ყოველგან არს და ყოველსავე აგავსებს მადლითა თვისითა. ანუ ადამიანის თავისუფალ ნებაზე ბევრია დამოკიდებული. იქნება ღმერთშემოსილი თუ იქნება ეშმაკშემოსილი. ადამიანზე დიდად არის დამოკიდებული. ძალით ვერც უფალი, თავად უფალი რომ შელეწა ჯოჯოხეთი, ადამიანის გულს არ შელეწავს. მხოლოდ რეგს მორიდებით, იმიტომ რომ თავისუფალი ნებისად დაბადა ადამიანი, მან უნდა გადაწყვიტოს. არც უფალი შელეწავს და შევა ძალით ადამიანში, თუნდაც ყველა სიკეთე შეიტანოს და არც ეშმაკს მისცემს უფლებას, არათუ გულში, საერთოდ ადამიანის გვამში შევიდეს, რომელიც ტაძარია ღვთისსულისა, როგორც პავლე მოციქული გვასწავლის. უფრო მეტით ადამიანში კი არა, ბინძური პირუტყვი როა ღორი, ღორშიც ვერ შევა, როგორც სახარებიდან ვიგებთ, თუ კი უფალი ამას არ დაუშვებს. და სადამდე ვცოდავთ, რომ ღორში კი არა, ღორებზე უარესები ვართ დღეს ადამიანები. ესე იგი ინფორმაციები წაიკითხეთ, რა ხდება? კადრებია, მაპატიეთ. ძაღლები ცხოვრობენ ქალებთან, ეს არის გადაღებული დადებული ხალხის გასაღრწმელად. პირდაპირი გაგებით ვამბობ. შიმპანზეებთან და ასე შემდეგ. სოდომური ცოდვები, პროპაგანდა, აგიტაცია, გამრავლება, ტირაჟირება მიმდინარეობს. უკიდურეს შეხედეთ აი ამ ქალებს, მე დედაკაცს ვერ უწოდებ, ქალებს. აი ამ ოთხი თვე რო დაწანწალებენ, უთაო ქათმებით, როგორც ერთმა მათგანმა უწოდა. შეხედეთ ამათ, როგორი გინებიან, როგორი ლანძღებიან, როგორი ფურთხებიან, როგორ სცემენ თვით ხელისუფლების წარმომადგენლებს. და აი ამათ ყველას იცავს ეს გახსნელი ევროხელისუფლება. იმიტომ რომ მაგათი აგენტები არიან და მოვალეობაც აქვს რომ დაიცვას, რომ მათი გზით გავლენ, მაგრამ გაჭედეს, თქვენი ენით ჟარგონით ვიტყვი, ჭედავენ უკვე, ვეღარ ატარებენ თავიანთ გავლენებს ქართულ ხალხზე. ყველა მიხვდა ვინ ვინ არის. ასე არ იქნება გამუდმებით, რაც დღეს ხდება, თვეები და უკვე წლებია. ღმერთი, მართალია ღვთისმშობელი მარიამი მლოცველია ჩვენთვის და წმინდანები, ზეციური საქართველო მყავს პირველ ყოვლისა მხედველობაში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დასასჯელს არ დასჯის უფალი. ორ მაგალითს მოვიყვან. ღვთისმშობელ მარიამის სასაუთმოქმედი ხატია ერთ-ერთ მონასტერში, თუ არ ვცდები, ვატოპელის. სადაც ესე იგი ავაზაკები, კორსარები ზღვის ხაჩაყები უნდა დასცემოდნენ მონასტერს და ესე იგი, როცა კანდელაკი მოვიდა ტაძარში, რომ კანდელები აენთო, ღვთისმშობელი და იმ ხატთან ანთებდა, ღვთისმშობელი დაელაპარაკა, რომ გადაეცი მამასახლის, ანუ წინამძღვარს, რომ მონასტერი დღეს დილით არ გახსნა, როგორც ხსნიან ჩვეულებისებრ. რადგან ავაზაკები უნდა დაესხან, ამოგწყვიტოთ თქვენ და გაძარცვონ რელიქვიები და სიწმინდეები ამ მონასტრისა. და ამას რომ ამბობდა, უფალმა უთხრა, ხატზე ხდება და ხატი მოძრავი შეიქმნა, მაცხოვარი და ღვთისმშობელი. უთხრა, რომ ნუ ეტყვიო, ნუ გააფრთხილებო. უნდა დავსაჯოო ცოდვათა უნანელობის გამო. ესე იგი ყველაფერი რიგზე არ იყო იმ მონასტერში. ირღვეოდა ბერმონასტური ტიპიკონი. და ნახე როგორი კადრიერება აქვს ერთის მხრივ, თვით მაცხოვრის ღმერთის მიმართ ღვთისმშობელს, თავის ძისა და ღვთის მიმართ და მეორეს მხრივ როგორ უყვარს ჩვენ კაცთა მოდგმა, ხელი მიაფარა ბაგეებზე მაცხოვარს. ვინ გაკადნიერდება, ვინ გაბედავს ამას? და დაასრულა თავისი გაფრთხილება. იმ დღეს აღარ გახსნეს კარები და ავაზაკები გაწმილებული დაბრუნდნენ, გადარჩა. მეორე კი ღვთისმშობელს უდიდესი ძალა აქვს მის ლოცვებს, მაგრამ არის ცალკეული შემთხვევები, როცა თვით მის ლოცვასაც არ შეისმენს უფალი. მაგალითად, ეგვიპტური პატერიკიდან ვგებულობთ ერთ-ერთი მოთხრობიდან. დამასკოში შანს ყველაფერი რიგზე არ იყო, უკვე მომძლავრებაც იყო დაწყებული მუსლიმების, ქრისტიანთა შორის და ერთ-ერთმა ბერმა განდეგილმა გამოცხადება იხილა ლოცვის ჟამს. იხილა, რომ მუხლმოდრეკილი ლოცულობს მაცხოვრის წინაშე ღვთისმშობელი და ევედრება, რომ შეიწყალოს ქალაქი დამასკო და შემოგარენი. ერთხელ, ორჯერ და სამჯერ სთხოვა, მაგრამ უფალმა სამივეჯერ უპასუხა: უნდა დაისაჯნენ, რათა სინანული მაჩვენონ. მესამე დღეს მოდის ერთ-ერთი ბერი იმ მხარიდან,. დამასკოდან ამ განდეგილთან. და ეუბნება, რომ ამან კითხა, დამასკო როგორ არისო? გუშინ დამანგრეველი მიწისძვრა მოხდა, ქალაქის დიდი ნაწილი დაინგრა, უამრავი ქრისტიანი მოწყდა და ადამიანი. ესე იგი რა? ქართველებს გვაქვს რა ალხეინი, უფრო სწორედ რეგვენი ხასიათი უდარდელი. იმაზე ნუ ვიქნებით დაიმედებული, რომ ღვთისმშობლის წილხვედრი ვარ, დიდი წინაპრები ყავ და ჩამოთვლა გვიყვარს ვახტანგ გორგასალი, დავით აღნაგელი, თამარ, დიახაც დიდი არიან. მაგრამ თვით ამ დიდთა და დიდთა და ღვთისმშობელ მარიამის ლოცვასაც არ შეიშლებს, როცა ესე იგი ფიალას მოთმინებისას აუვსებთ ღმერთს. ჩვენ ისე არ გამოგვივიდეს, ურიებს რომ დაემართათ 20 საუკუნის წინათ. ესე იგი ქრისტე მაცხოვრის მესიის სწავლება არ მიიღეს, თავად მესია და თავი მოქონდათ ამ დროს, რომ აბრამის შთამომავლები არიან. უფალი განუმარტავდა, ჩემო კეთილო, ღმერთ ძალოც ქვიდანაც კი აღუდგინოს აბრამს შთამომავალი. ეგ არ გაცხოვნებთ. გაცხოვნებთ სამი რამ. შინაგანი ჭეშმარიტი რწმენა, აღსარებლობა ამ რწმენის და მოწამეობამდე ერთგულება და წმიდა და უბიწო ცხოვრება, ერთ-ერთი ჭეშმარიტი ფილოსოფოსობა. არავის არაფერი არ. ეგ კი არა ღვთისმშობლის შვილობილობა და აბრაამის შთამომავლობა. იოანე ოქროპირი მსოფლიო მამა და მასწავლებელი ამბობს, თვით ქრისტეს ძეობა, ქრისტეს შვილობა არ გიშველის თუ ქრისტეს ცნებებით არ იცხოვრებ. და დიდება და მადლობა უფალს. მასშაბსა შინა გვიანდელ შუა საუკუნეებში რუსეთში, კერძოდ ჩრდილო რუსეთში, ნოვგოროდში ასეთი საზარელი რამ მოხდა. როდესაც მათ მთავარეპისკოპოსად ყავდათ წმინდა იონა, წმინდანი არის. მოულოდნელად იფეთქა ჭირმა, შავმა ჭირმა და იწყო მოსრვა მოსახლეობის. ესე იგი თავიდან ცოტაუდარდელად შეხვდნენ, მაგრამ მერე და მერე რა მსხვერპლი იხილეს და მრავლდებოდა, ნოვგოროდელები შეშიდნენ, ჩავარდნენ უსასოობაში, ჰონე მიხდილობაში. ვერაფრით ვერ აიცილეს თავიდან ეს ჭირი. არ იცოდნენ რა ექმნა. ერთადერთი ვინც მხნეობა შეინარჩუნა ამდენ ქრისტიანში იყო წმინდა იონა. იგი დღემუდამ ქადაგებდა და განუწყვეტლივ და ასწავლიდა, რომ თუ რომ ცოდვების შედეგია ის რაც ხდება, თუ გულწრფელად შევინანებთ, ღმერთი შეგვიწყალებს და მეღვსევლად აიღებს ამ ჭირს. და მართლაც, ესე იგი, სხვა გზაც არ ქონდათ, მოიგონეს ღმერთი, რომელიც დავიწყებული ქონდათ განსაცდელის გამო და შიშნეულობისა და ერთად დაიწყეს ლიტანიობით მიმოვლა ნოვგოროდის გარშემო, გალობა, ლოცვა, აღსარებები გაამრავლეს, სინანულს გამოთქვამდნენ, ღმერთს შენდობას თხოვდნენ და ბოლოს გადაწყვიტეს სიმეონ ღვთისმიმრქმელის ტაძარიც კი აეგო, რომ ის არის შემწე მოსვრის დროს, როცა ესეთი ინფექციური დაავადებები ჩნდება და ესე შემდეგ და ამას ჩვენ ვგებულობთ, ესე იგი კიდევ საიდან რომ დიდი ძალა აქვს სიმეონ ღვთისმიმრქმელს, ჯერ ერთადერთი ვისაც სიმეონ ღვთისმიმრქმელის სახელდება აქვს წმინდანთა შორის. მეორე მხრივ ნახეთ საყვარელო პეტრე ათონელის ცხოვრებაში ვკითხულობთ, როდესაც მეორე ჩავარდა ტყვედ, პირველად ჩავარდა არაბებთან წმინდა ნიკოლოზ სევდარო და სასწაულებრივად პირდაპირი გაგებით გაანთავისუფლა, მაგრამ აღთქმა დაივიწყა, ბერად არ აღიკვეცა, ესე მცოდნელ ცხოვრებას მიუბრუნდა და მეორე ჩავარდა უმძიმეს პირობებში, უფრო მეტად მძიმე პირობებში და წმინდა ნიკოლოზ ევედრებოდა და მარხულობდა. მაგრამ წმინდა ნიკოლოზი ეჩვენა ბოლოს და ბოლოს და უთხრა: შენ აღთქმა გატეხეო, ამიტომ ჩემი შეწევნა შენ აღარ გიშველესო, განსაცდელიდან ვერ გამოგიყვანს. ჩემზე ახლოს არის სიმეონ ღვთისმიმრქმელი, ჩემთან ერთად პირველ ყოვლისა მას უნდა ევედრო, რომ გიშუამდგომლოს ღმერთთან და მართლაც და გამუდმებული სინანულისა და ლოცვის ნაყოფად იხილა მან ცხადში და არა სიზმრად სიმეონ ღვთისმიმრქმელი და წმინდა ნიკოლაოსი, რომელთაც ესე იგი ხელი შეახეს ჯაჭვები ჩამოსვლი და ბორკილები გაიყვანეს, დააყენეს ქალაქ რომის გზაზე და შეახსენეს აღთქმა, რომ ბერად უნდა აღკვეცილიყო და ღვთისმშობელ მარიამის ლოცვა-კურთხევა იყო ეს. პირველი მოსახლე ათონისა იყო პეტრე ათონელი, რომლის მერეც გამრავლდა იქ ბერ-მონასტობა. ეს არის ღვთისმშობლის მეორე წილხვედრი მხარე. თქვენ იცით ივერიის საქართველოში ბევრი აჩუმათებს ივერიას არ ახსენ, მაგრამ ასე როდი არის სინამდვილეში. აი ეხლა ხას ვთარგმნე ერთ-ერთი დაუჯდომელი ათონის მთის იღუმენიის, აი ამ ხატის დაუჯდომელი და მათ შორის ჩამოთვლილია სხვა სხვა სასაულთმოქმედი ხატები, რომელიც ათონზეა დაბრძანებული სხვა სხვა სავანებში, სულ 20 სავანეა და მათ შორის ივერიის ღვთისმშობელიც არის და ისტორია არის მოგონებული, როგორ მოვიდა ათონზე, რა მადლი აქვს, რა ძალა და ეს უკვე მალე დაიბეჭდება და გექნებათ სიხარული, რომ აღავლინოთ ეს ლოცვები ათონისთის იღუმენიას ღვთისმშობელ მარიამს. მოკლედ, ღვთისმშობლის განგებულება იყო და ღვთისა, რომ იქ დასახლებულიყო. აქედანაც ვგებულობთ, რომ წმინდა ნიკოლოზი, რა თქმა უნდა, უდიდესი წმინდანი არის, მსოფლიო მნიშვნელობის წმინდანი, ასე ვთქვათ, ადამიანურად ვიტყვი, მაგრამ მასზე მაღლა დგას და ღმერთთან უფრო ახლოს სიმეონ ღვთის მიმრქმელი. სხვათა შორის, ესე იგი, რამდენიმე თვეა იხატება ჩვენთან სიმეონ ღვთისმიმრქმელის ხატი, მაგრამ იმის გამო, რომ გაჩნდა აზრი, იდეა, შეხედულება, რომ და იქვე კურთხევაც გამოვეცით, რომ უნდა დაიხატოს ღვთისმშობლის სასაულთმოქმედი ხატები, უკვე დაახლოებით ალბათ 20 ხატის დაუზუმელი ვთარგმნი და იხატება, ასე ჩქარა ვერ დახატავენ, რა თქმა უნდა. ერთი ხატწერი მყავს ამოჩემებული, ჩვენი რომლის ხელის მომწეს ლამაზი კალიგრაფია აქვს და მადლმოსილი ხატ, თორემ ხატწერები სხვების ყავს მრევლში. და ერთ სხვას უხმე კიდევ ხატწერს ჩვენი მრევლიდან და უთხარი რომ ეს თან გავეხუმრე, რა ჭველია მეთქი ეს ხატწერი და ესე ჩქარა ვერ დახატავს მეთქი, არც მინდა გავაფუჭებინო და ამიტომ არ ვაჩქარებ და იქნებ შენ რაღაც ითავო მეთქი და წმინდა მაკრინეს ხატი რომ არის იქ შემოსასვლელში აღდგომის ტაძარში ხელმარჯვნი მაგის წარ არა მამაო მე ასე ლამაზად ვერ ვწერო. აი კარგია რომ თავმდაბლობა აქვს, ნიჭი აქვს, მაგრამ თავმდაბლობაც აქვს. და კახას ნიჭი არის ერთ-ერთი რა ვიცი შეუდარებელი რა. ამიტომ დაველოდები რომ მან დაწეროს ეს ხატები და ღმერთმა დღეთა სიგრძე მისცეს და ჯანმრთელობა და ამ ხატვის დროსაც თქვენ იცით რომ გულზე მოულოდნელად ოპერაციის გაკეთება დასჭირდა, შეიძლება გადაიღალა კიდეც და ასე შემდეგ. ღვთის მადლით, ლოცვით, ლიტურგიის ძალით კარგად გადაიარა ამ ოპერაციამ, კარგად არის და უკვე წერს, მაგრამ ვაჩქარებ. გუშინ ცოტა დავემუქრე კიდეც. რომ ეს ფილმი როა არ დაიდარდო. ხეზე რო ღირს ზის იპოლიტე ხვიჩია ორღანით. ორგანით და მოღდელი რო ეუბნება დაუკარე და დავიღალე პრაკლინო დაგწყევლიო. ის ციტატა მოვაგონე იმ იუმორისტული ფილმიდან და გაეცინა რა თქმა უნდა და ეცდება რომ უკვე მალე ამთავრებს სიმონ ღვთისმიმრქველის ხატს, სახეღა დარჩა და მამა გაბრიელისთვის მონასტრისთვის ხატავს მამა გაბრიელის დიდ ვრცელ ხატს და ამის მერე უკვე დაიწყება ხატი კუფრის მიმრულებელი თვალი. ამაზე ცალკე მინდა გესაუბროთ, ალბათ სავარაუდოდ ვისაუბრებ ოთხშაბათს დაუჯდომელში რომ შევხვდებით ღვთისმშობელ მარიამის ხატის წინ და იქ მოგახსენებთ. უკვე დავიწყე შედგენა, ვერ მოვიძიეთ ვერც რუსულად, ვერც სლავურად დაუჯდომელი უფლის მიმრულებელი თვალი, ამიტომ თავად დავიწყეთ შედგენა, ჰიმნოგრაფია ზღვა რაოდენობაა, ზღვამასალა არის მადლობა უფალსა დიდება და იქიდან შედგენა პირველი, ესე იგი სამი პირველი ტროპარი, პირველი სამი კონდაკი და პირველი სამი იკოსი უკვე შევადგინეთ საჩვენებლად სალომეს, რომელიც ჩემი თანამოსაგრეა და თანამშრომელია, ასე ვთქვათ, დაუჯდომლებში რედაქტირება, გასწორება და მრავალი სხვა. წავაკითხე საცდელად გემოს ხილვისთვის და როგორია მეთქი და ნუ როგორც ამბობს და ის კახელია მე ქართლი და ჩვენთან პირფერობა არ მოდის, ბლიფლენობა პირდაპირ მაჯახა რომ კარგი არისო. ესე მითხრა და მეც ძალზე მომწონს, მე იმიტომ მომწონს რომ ეს ჩემი არ არის ხმამაღლა იმიტომ ვამბობ. ეს არის ჰიმნოგრაფია, ჩემი რა არის? ჩემი არის წებო, ვაწებებ. მაგრამ ხშირად წებო მთავარია. რა კი იუმორისტული ფილმი ვახსენე, აი ქვევრი რომ არის ფილმი, ხო გახსოვთ? ოტ წებო, რო თქვა რა, აი ეს რა წებოაო, ესე ვერ გამოიღეს უკანა ნაწილი. ხო და მე ვცდილობ რომ კარგი წებოთი დავაწებო ჰიმნოგრაფიული საგალობლები, ჰიმნები თავად. ამ ხატზე უფრო დაწვრილებით მოგვიანებით დაუჯდომლისას ვისაუბრებ. გავაგრძელოთ მონათხრობი წმინდა ივანას ცხოვრებიდან. მოკლედ საბოლოოდ აჩვენეს რა ღმერთს დიდი სინანული და აღუთქვეს და იწყეს მეყსეულად მაშინვე როგორც კი აზრი ჩამოყალიბდა სიმეონ ღვთისმიმრქველის ტაძარი ჭირი აიკრიფა და გაქრა, თითქოს არც ყოფილა. აი რა ძალა აქვს სინანულს, რა ძალა აქვს ლოცვას. ეს ჩვენ უნდა გვახსოვდეს. დღევანდელ წირვაში მე არ ვიცი თქვენ შეამჩნიეთ თუ არა,. ჩაურთე რჩობლი კვერექსის შემდგომ ერთ-ერთი ლოცვა. რა ლოცვა იყო და რატომ წავიკითხე? საერთოდ წმინდა მამებთან მნახე იყო უძველესი ტრადიცია, როდესაც იყო მაგალითად მიწისძვრები, წვიმიანობა პირიქით, უნალექობა, განსაცდელი ჭირიანობა, სვრა თუ სხვა, თუ ომიანობა თუ სხვა, გარკვეული ლოცვები იყო წმინდა მამათა მიერ და არის დღესაც შედგენილი, შეტანილია დიდ კურთხევანში. კურთხევანი ნიშნავს დალოცვებს, დიდი დალოცვების წიგნია. ყველა ლოცვა ჩვენი ცხოვრების, ეკლესიური ცხოვრების ყველა სფეროს ეხება აბსოლუტურად, დაწყებული დედაკაცმა რა ჟამს შობოს, პირველ დღეს რა ლოცვა იკითხება დედაკაცს და გასრულებული სხვა ლოცვებით, თქვა ტაძრის კურთხევითა და სხვა შემთხვევებით და მათ შორის ბათის კურთხევაც კი, ბოსტნის, ყალის, ყანის, ესე იგი სთვლობის წინ ვიდრე რთველი დაიწყება ჩვენი ცხოვრების ყოველი წამი და წუთი იყო რელიგიური, ჩვენი წინაპრების, საზოგადოდ ქრისტიანების. დღეს რა შემოგრჩა იქიდან? თვით ეკლესიურად წოდებულ ქრისტიანებს ლოცვა ეზარებათ, ტაძარში მოსვლა ეზარებათ, მარხვა ეზარებათ, გემოთ მოყვარებაში ვარდებიან მარხვებში, რას არ აკეთებენ ეგრეთ წოდებულ სამარხვებს, რომელიც უფრო შეურაცხყოფა არის მარხვის სინამდვილეში. უწინასე როდი იყო? აი დღეს რა ლოცვა წავიკითხე და რატო? დიდ კურთხევანში ამოვარჩიე ერთ-ერთი ლოცვა, არის ასეთი ლოცვა, რაჟანს მტერი გვბრძოდეს. მტრები რო შემოდიან საქართველოში. აგერ რამდენი ხანია მტრები არიან საქართველოს შემოსული რა, სულ ცოტა საუკუნე ნახევარი. განსაკუთრებით ავი და ბოროტი მტრები ყავს უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში. რაც მოხდა საქართველოში, იმას ვგულისხმობ, ყველა ეს დამხობები, ყველა პროვოცირებული იყო ან მოსკოვიდან, ან დასავლეთიდან. რაღა თქმა უნდა და ეხლა თვითონაც აღიარებენ და რატომ აღიარებენ ამჯერად უკვე? იმიტომ რომ გავლენის სფეროები გაიყვან. ანუ მან ეს გააკეთა, მას მეტი ეკუთვნის აქედან. აქ მარტო რა თქმა უნდა საქართველოზე არ არის, მაგრამ პირველ ყოვლისა საქართველო, იმიტომ რომ მოგებიანია სტრატეგიული მნიშვნელობით, გეოპოლიტიკურად და აღარ ვიტყვი მე დანარჩენს ტურისტული თვალსაზრისით მინერალები. ეხლა მარტო ერთ სოფელში უწერაში ვიყავი, ესე იგი ორი ათეული მინერალური სხვადასხვა წყალი დამithვალეს, გავსინჯე და რა ემ ღამეს არ მძინებია რა, ესე ცუდად ვიყავი. ამდენს რო დალევ მინერალურ გასინჯვებში, ეს გაგვისინჯი, ეს გაგვისინჯი, ეს გაგვისინჯი, მე მეთქი წყალია რა მოხდა მეთქი. მერე მთელი ღამე მძიმედ ვიყავი რა, მოკლედ რო გითხრათ. ეხლა ეს სხვა ამბავია მოთხრობისა და ამ და ყველა სხვა მიზეზების გამო პირველ ყოვლისა თვალი ამიტომ უჭირავთ ჩვენს ქვეყანაზე, რომელსაც ჩვენ ქვეყანას ვეძახით და ვითომ სამშობლო აღარც არის და სად არის სამშობლო დღევანდელი ქართველის, თანამედროვე ქართველის, ახალი ქართველის, სადაც თბილი წყალია, იქ მისი სამშობლო. ეს გამოთქმა გაჩნდა 30 წლის წინ, როცა ეროვნული ხელისუფლება დაამხეს, წყალი არ იყო, შუქი არ იყო და ამათ გამოისობით არ იყო სწორედ. და ესე იგი, სადაც ესე იგი უკეთესი პირობები იყო კომფორტის, სამშობლო იქ იყო ქართველისა. მაგრამ წაიკითხეთ რაფიელ ერისთავის ლექსი. გულის შემძვრელი ლექსი არის. აქ ჩანს როგორი იყო ესე იგი მსოფლმხედველობა ჩვენი წინაპრების შემართება. არაფრით აღარ ვგავართ თითქმის ჩვენს წინაპრებს. მაგრამ ეს სხვა სატკივარია, სხვა დროს ვილაპარაკოთ ამაზე. სხვა შემთხვევა, მაგრამ მსგავსი შინაარსითა და აზრით. ეს მოხდა სხვა ქვეყანაში, ბიზანტიის იმპერიაში, როდესაც ზეობდა ტახტზე იყო სამეფო ლეონ დიდად წოდებული, ესე იგი რამდენად დიდი წმინდანია, გარდა იმისა, რომ დიდი მეფე იყო, როგორც ესეთი ბიზანტიელთათვის. და ესეთი უჩვეულო მოვლენები დაიწყო ბიზანტიაში, განსაკუთრებით დედაქალაქის არეალში, კონსტანტინეპოლისა. კერძოდ რა? ჯერ ერთიანად ჩამობნელდა, ისე რომ დღე და ღამეს ვერ გაარჩევდი, შემდეგ ცა გაუგებრად გავარვარდა, გაწითლდა და ასე გრძელდებოდა 40 დღე და ღამის განმავლობაში. შეშინდნენ ბიზანტიელები. აღარ იცოდნენ გამოსავალი რა შეენახათ, რა შეეცვალათ, ცაში რა შეცვლიდნენ. და აი მაშინ შეხვდნენ ერთმანეთს ლეონ დიდი და კონსტანტინეპოლის იმჟამინდელი პატრიარქი, ასევე წმინდანი გენადი პატრიარქი. იმჟელეს, ისაუბრეს და დაასკვნეს, რომ გამოსავალი არის მხოლოდ ერთი, რადგან ცას ვერავინ ვერ ნებროთი ვერ მისვლა და ვერც ვერავინ ვერ მისვება. ერთი მხოლოდ სინანული გაძლიერებული ლოცვა. და გამოვიდა მეფე და პატრიარქი, შეყარა ერი, რომელიც ჩიშნეულობაში იყო და განუმარტეს გამოსავალი სად იყო. მთელი ერი მიეცა ლოცვას, სინანულს,. ლიტანიობას, განუწყვეტლივ დღე და ღამე, რომლის გარჩევაც კი შეუძლებელი იყო, ესე იგი გარს უვლიდნენ კონსტანტინეპოლის ტაძრებს, ჰიმნებს გალობდნენ, ტირობდნენ, ავედრებდნენ, აგონებდნენ მათ სახელოვან ქრისტიან წინაპრებს და ევედრებოდნენ უფალთან ერთად ღვთისმშობელ მარიამს, სხვადასხვა წმინდანებს, ზეციურ ძალებს, პირველყოფილისა მართლმადიდებლობის მფარველს მიქაელსა და გაბრიელს. მათი სინანულისა და ლოცვის ნაყოფად მეორმოცე დღეს შეწყდა ეს საზარელი განსაცდელი. მაგრამ მთლად დაუჟელიც არ დარჩენილან შიშნელობის გარდა ბიზანტიელები. რაღაცა ნაცრის მაგმარი ჩამოცვიდა ტბება მასები ციდან, რომელიც ესე ცეცხლოვანი იყო, ბალახს წვავდა და ამას იქ ხალხი აქრობდა და ამას იქით, ესე იგი, არ წასულა განსაცდელი. ხოლო შემდეგ აღუვლინეს რა ლოცვა კიდევ ერთხელ უფალს, ჟუჟუნა წვიმა წამოვიდა ციდან, მერმე წვიმა ფრიად უხვი, ისე რომ ყველგან ადამიანური ძალისხმევის გარეშე ჩააქრეს ცეცხლი, ხანძარი, რომელიც დაწვით ემუქრებოდა ტაძრებსაც, საცხოვრებელ სახლებს და ესე შემდეგ. აი ეს არის საგვარელო ჩვენი გამოსავალი. ჩვენ შორის უნდა იყოს, ამიტომ არის დროდადრო პატრიარქი კურთხევებს იძლევა თუ ჯვრიანი მსვლელობის, ანუ ლიტანიობის, აიაზმის ხურების ქალაქში, სოფლებში, დაბნებში, სხვადასხვა ეპარქიებში, რა თქმა უნდა, პირადად სახლში თუ დაუჯდომლეს, თუ სხვა და ჩვენც, რა თქმა უნდა, მის უწმინდესობასთან ერთად მგლები მოგიწოდებთ ყველა სინანულისკენ და ლოცვისკენ. და ნუ იტყვით, რომ ირანი შორს არის, აქ არაფერი არ მოხდება. სავსებით რეალური, ამაზე უკვე ამბობენ პოლიტ და სამხედრო ექსპერტები. სავსებით რეალურია ეს განსაცდელი საქართველოში, რომელიც ამით არ დამთავრდება. და ჩვენი ცოდვების შემხედვარი უფალს რა არჩევანს უტოვებს სხვა. ამიტომ შევინახოთ, მაგრამ ისი არიან გონება დაკარგულები, შეპყრობილები ქართველობის ერთი ნაწილი. არავინ მეტადრე რიტუალებს ატარებდნენ, ეშმაკს იწვევდნენ თავიანთ მამას და არაფერი მათთვის არ არის მისაღები. სინანულს გააგებინებ, როცა პატრიარქსაც კი ლანძღავენ, უკვე მღვდლებს ლანძღავენ, აგერ მამაშალვაზე თავდასხმა იყო, პირადად ფიზიკურად იწებდნენ და ასე შემდეგ. იგივე შეიძლება მოხდეს აქ და ნებისმიერ სხვა ტაძარში. ეს არის გავეშებული მასა, ჭკუა დაკარგული, შეპყრობილი ეშმაკისაგან. შორს ეშმაკი ჩვენგან დე ქრისტე მაცხოვარს მოუხმობდეთ და მოვიწვევდეთ და ვადიდებდეთ თანა მამით და სულით წმიდითურ ას და მარადის და უგოლითი გულისამდე ამინ. ამას გარდა სურს ამ მიზნითაც არის რა დღეს ხსენება ქართველთა წმიდათა, ათონელთა და რუსთა, ყველას ამათ წინაშე პარაკლისი სავედრებელი აღვუვლინოთ და შევთხოვოთ მშვიდობა და კეთილდღეობა არა მარტო რა თქმა უნდა საქართველოსთვის, არამედ ყოვლისა სოფლისათვის. ამენ. ამენ.